Hyundai Auto, საქართველოს მომხმარებლებისთვის დეკემბრის შეთავაზებებს აანონსებს და ამასთან აქციების შესახებ ინფორმაციას ავრცელებს. საახალწლო შეთავაზება, მეგობრებო, 31 დეკემბრის ჩათვლით არის ძალაში და Hyundai-ის bestseller მოდელებზე ვრცელდება. აი, რაც შეეხება აქციებს, ამ შემთხვევაში პირობები, მინდა გითხრათ, გრძელვადიანია. და რაც მომხმარებლებისთვის საკმაოდ საინტერესო, შეიძლება ითქვას მსუყე ბენეფიტებით არის. ყველაფერს კი სიუჟეტიდან გაიგებთ. Hyundai Auto საქართველოში დეკემბრის შეთავაზებები გრძელდება მომხმარებლებისთვის სპეციალური პირობებით. აქციები Hyundai-ის bestseller მოდელებზე ვრცელდება. ნებისმიერი მომხმარებელი, რომელიც 31 დეკემბრის ჩათვლით Hyundai-ის რომელიმე bestseller მოდელს შეიძენს, საჩუქრად 1 ტონა საწვავსა და 1 წლიან დაზღვევას მიიღებს. Hyundai Auto საქართველოს შეთავაზება ფიზიკური და იურიდიული პირებისთვის მოიცავს 4 ავტომობილს, ესენი არის Hyundai Palisade, Santa Fe, Tucson და Elantra. Hyundai-ის ავტომობილებზე, ისევე როგორც ყველა სხვა დანარჩენ ავტომობილზე, ვრცელდება 5 წლიანი გარანტია ულიმიტო გარბენით. გარდა ამისა, Hyundai Auto საქართველოს bestseller მოდელებზე იურიდიული პირებისთვისაც აქვს შეთავაზება და მათ ავტოპარკის განახლებას ან გაზრდას საოპერაციო ლიზინგის, იგივე ავტომობილის გრძელვადიანი იჯარის პირობით სთავაზობს. საოპერაციო ლიზინგი კომპანიას აძლევს საშუალებას ავტოპარკის ფლობასთან დაკავშირებული ყველა დისკომფორტი და გაუთვალისწინებელი ხარჯი აირიდოს თავიდან და ყოველთვიური ფიქსირებული გადასახადით ავტომობილთან ერთად სერვისის დაზღვევისა და პარკირების ღირებულების დაფარვაც კი შეძლოს. საოპერაციო ლიზინგით შეძენის შემთხვევაში კომპანია ყოველთვიურ ფიქსირებულ ხარჯში ითვალისწინებს როგორც პარკირების ყოველწლიურ აბონიმენტს, ისე რეგულარულ ტექნიკურ მომსახურებას ავტომობილზე და ასევე დაზღვევას, მათ შორის მესამე პირის დაზღვევასაც. შეთავაზებების პირობებით სარგებლობის მსურველებს Hyundai-ის ნებისმიერი მოდელის გამოცდა ტესტ დრაივზე შეუძლიათ. Hyundai Auto საქართველოს სათავო ოფისი საკუთარ შოურუმსა და სერვის ცენტრთან ერთად, რომლებიც უახლესი აპარატურით არის აღჭურვილი და ტექნიკური მომსახურების ფართო ასორტიმენტს მოიცავს თბილისში აღმაშენებლის ხეივანის 204 ნომერში მდებარეობს.